kovëll dhjuri ekonomikuri da business digesti, novacijebi, pinansebi, kapitali, pasebi, kvilisim tavari ekonomikuri tema, stumar të nehtat. Ekonomiksi, radio i medit spil të piretërshi. Gadesemi sponsoria, Luca Harshi Zedazeni. Kartuli Ludis kompania Zedazeni da germanuli Luca Harshi Bitburgeri Zermogit Gent. Premium Luz, Kionik Pilsneri. König Pilsner, da virguine Zermatebuli Tre. Asociația Bishalshikrula Bispara Pireba Aristora Europei Scandinavii Gigai Snebatuara Sakartvel Swiss Eurocav Shiris Hutas Milionian Bazari Taras Nichnev Economicuri Kutrit Sakartvel Swiss Asociația Bishalshikrula Gurism Tavari Economicuri Temit Berita Berita Shiaga Decema Economic Sisto Diaši Jurnalist Irma Ebralidze Mushaops Kidevart Halmoge Salmavit Economicis Ministri Kartvelit Armoebis Europul Tan Adaptirebas Da Ahlovit Atselit Zachivara Odot Rogorz Georgi Kwerikashvili Atschadevs Gmade Tavispali Savacho Sirci Shesakev Shetakveba Kartvelit Armoebis Swiss Tadebiti Vizgis Mimcemi იქნება და ქართულ საწარმო პოტენციალს გაცილებით მაღალ სტანდარტებზე აიყვანს. ხელშეკრულების რატიფიცირება უკვე დასრულებულია. პარალელურად ქართული დელეგაცია ბიზნეს ფორუმში მონაწილეობს, სადაც გიორგი კვირიკაშვილი ასოცირებისა და თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ ხელშეკრულების მნიშვნელობაზე საუბრობს. მზად არიან თუ არა ქართველი მეწარმეები ევროკავშირის ბაზრის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად და როგორ იქნება რუსეთის რეაქცია შეთანხმების დადებითი და უარყოფითი მხარეები. დღეს იქნება ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. ამ თემაზე ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ სასაუბროთ ეკონომიკის ექსპერტი გიორგი აბაშაშვილი. სავარაუდოდ ვიმნიუსიდან გვექნება ჩართვა, სადაც ჩვენი კორესპონდენტი გვეტყვის თუ როგორ მიმდინარეობს ამ დროისთვის ბიზნეს ფორუმი. მე აქვე გეტყვით ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2-92-11-88-2-92-11-19 დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა პირდაპირ ეთერში. ასევე გამოგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 9-1-7-7-8. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-CO. www.sms.co.jet telefoni 219-14-19. Ertat shevafasot ekonomikuri movlenebi. Stumari ekonomikshi. Gheorghe, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Პირველ რიგში გილოცავ ახალ სტატუსს, პროფესორის სტატუსი მიანიჭეს გუშინ გიორგის და მთელი გული დასული გილოცავ ამ წარმატებას. დიდი მადლობა. Sanam ușor გავაგრძელებთ, ან უფრო დავიწყებთ თქვენთან საუბარს. Მანამდე სატელეფონო ხაზია ვილნიუსიდან ჩემი კოლეგა სანდრო ჯუფალაკიანი, რომელიც ესწრება აი ამ ბიზნეს ფორუმს, სადაც გიორგი კვირიკაშვილი იღებს მონაწილეობას. Სანდრო, გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახე ამ დაძაბული გრაფიკის მიუხედავად და მერთვები გადაცემაში. Სანდრო, თუ შეგიძლია რამდენიმე დეტალი მოგვაწოდო ამ ბიზნეს ფორუმთან დაკავშირებით. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დღეს გიორგი კვირიკაშვილს რამდენიმე მნიშვნელოვან შეკითხვაზე მოუწია პასუხის გაცემა, თუ რა ელის საქართველოს აღნიშნული ხელშეკრულებიდან. Irma, მე უფრო მნიშვნელოვან თემაზე გეტყვით სასიხარულო ინფორმაციას. Რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ვიმყოფებოდით ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, სადაც უკვე დასრულდა ასოცირების შეთანხმების პარაფირება. ეს ტექნიკური პარაფირება იყო საგარეო საქმეთა მინისტრის და მინისტრის მოადგილის და ეკონომიკის მინისტრის მოადგილის დონეზე. უკვე დასრულდა ეს წერემ. Ანუ 1000 გვერდი უკვე ხელმოწერილია? 1000 გვერდი. Კი, იგეგმებოდა 3 საათის განმავლობაში, თუმცა დაახლოებით 2 საათში მოხერხდა ამ პროცედურის დასრულება. უკვე გაკეთდა პირველი კომენტარები საგარეო და ეკონომიკის სამინისტროების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს არის ისტორიული დოკუმენტი და ისტორიული შესაძლებლობა საქართველოს. Და სანდრო, რაც შეეხება ბიზნეს ფორუმს, დღეს კეთდებოდა, ასევე გუშინ კეთდებოდა განცხადებები, შენ ესაუბრე ეკონომიკის მინისტრს, რომელიც ამბობს, რომ დაახლოებით 10 წელიწადია საჭირო იმისათვის, რომ ქართული წარმოების ევროპულთან ადაპტირება მოხდეს. Ანუ ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას თუ იძლევიან ქართული დელეგაციის წარმომადგენლები და როგორია მათი დავშოთ მოლოდინი მომდევნო წლების განმავლობაში, როგორ უნდა განვითარდეს პროცესები? Ეს შეთანხმება ამოქმედება სავარაუდოდ 2015 წლისთვის, ხელმოწერა კი უშუალოდ იგეგმება 2014 წლის სექტემბერში. ეფექტს რაც შეეხება და სარგებლობას, რომელსაც ქვეყანა მიიღებს, ამაზე ჩატარდა ერთ-ერთი კვლევა, ამაზე საუბრობენ ეკონომიკის სამინისტროში. მათი ინფორმაციით ეს დადებითად იმოქმედებს როგორც ექსპორტზე, ასევე კლიენტში და პროდუქტზე. და საკმაოდ მნიშვნელოვანი სარგებელი ექნება ქვეყანას ამ ხელშეკრულების ამოქმედების შემდეგ. ეს იქნება თავისუფალი სავაჭრო სივრცე ევროკავშირთან.
Drac, ce trebuie șehodrebs? Dres economicul gundis ministra șehodrebi ac da gegmili, anu tu ari și întus nobili. Bine și ce ai informații tu cu infopeba sa cu prezidenti? Da. Argit Madloba, Sandra Jupalakian, tehnicul Harvezia, Vilnius, Sidna Saubrudas, Zaman Guitraukem, Tavari Detali, Parapire Badasrule Bulia, Tehauko, Tim Didi Samšo Belis, Sakarfo delegație Zgirgi, Rogor Apaseb, Zogadat, Mutsuta politicul național, Zgarmi Hutam, Halsi Klubis, Parapire, și Mdegu economic, Harze Gadavidet. Pirolog și Mdegu, Odas Miuloso, Trevan Deldriam Kuthit, Radina Zalem, Mishnulovan Dria, Saris Sum, Mishnulovan Nabijis. Cadatma, gzelvadian periodchi, Sakartvelos Eurokavshirshi, Eurokavshirs tsevrobastan dakavshirebit, es aris zalyan seriozul nabiji gadadgmuli da imedi maqs rom es nabiji ikneba eseti sheukcevadi, shemdgomi nabijebi ikneba sheukcevadi da sabolo mizans Sakartvelo uzunurqobs rom Sakartvelo gaxteba Eurokavshiris tsevri. Tumtsa tsin sakmot gzeli da rtuli gza. Zalyan zalyan gzeli gza, tsin realurat tu ase davarkmodi, tavari sirtulebi mkholod ekhla iqeba. Sheidleba ase itkvas, da unare ikidan rom chven sakutar tavze viqeb zalyan bevri valdebulebebis shesrulebas, imistvis rom Eurokavshirma chventan daakhloeba kide upro metat gaagrzelos. Realurat tsulebebi ikneba ქვეყანაში ძალიან ბევრი განსაკუთრებით ეს ცვლილებები შეეხება ქვეყნის ეკონომიკის სექტორს გამომდინარე იქიდან რომ უამრავი კანონის დახვეწა ცალკე შემთხვევებში მიიღება ჰარმონიზაცია მოგვიწევს ევროკავშირის სტანდარტებთან. Ანუ ამ განუმარტოთ მსმენელს ამ ასოცირების ხელშეკრულებასთან არის მიბმული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომელიც თავში თავიდან გამომდინარე. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება დიახ ერთ-ერთი ნაწილია ღრმა და ყოველის მომცველ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ და ჩვენ იმისთვის რომ ევროკავშირის ბაზარზე ქართული პროდუქცია მოხვდეს დაუბეგრავად ყოველგვარი შეზღუდვების გარაშე ამისთვის მნიშვნელოვანია ამ ხელშეკრულების ხელმოწერა, თუმცა ამავე დროს გვეკისრება უამრავი ვალდებულება. ბუნებრივია, არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ სიტუაცია არის მარტივი, ხელი მოეწერა, ვთქვათ, არაფერება, შემდგომში ხელშეკრულებას მოეწერება ხელი და საქართველოს წარმოებული ყველა ტიპის პროდუქტი მოხვდება ევროპულ ბაზარზე. ეს ასე არ არის, ბუნებრივია, ჩვენ ამისთვის მოგვიწევს ძალიან ბევრი მუშაობა და არა მარტო სახელმწიფოს. Am შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს კი მეწარმეების მიერ გაწეულ სამუშაოს, მათ ძალიან სერიოზული სამუშაოს გაწევა მოუწევთ საკუთარ ბიზნესში. მას შემდეგ ამ წლებია მიმდინარეობს მოლაპარაკება აღნიშნულ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით და ყოველთვის დგას დღის წესრიგში ერთი მთავარი კითხვა. არის თუ არა ქართული საქართველოს ბაზარი, ანუ ქართული ბაზარი მზად იმისთვის, რომ ევროკავშირთან ასეთი შეთანხმება შედგეს. თავად ქართული მეწარმეები სტანდარტებს ვაკმაყოფილებთ თუ არა ჩვენ? Ჩვენი საწარმოების ნაწილი სტანდარტებს და საქართველოს წარმოების პროდუქციის ნაწილი სტანდარტებს აკმაყოფილებს, მაგრამ უფრო დიდი ნაწილი ვერ აკმაყოფილებს. მაგრამ ერთი რამეა, ბოლოს და ბოლოს უნდა გადავდგა თქვა ნაბიჯები იმისთვის, რომ ეს სტანდარტები დავაკმაყოფილოთ. ეხლა სიტუაცია შევხედოთ ასე. აქ ხომ საუბარი მხოლოდ იმაზე არ არის, რომ მაინც და მაინც ევროკავშირის სტანდარტები დავაკმაყოფილოთ. რა შეიძლება ევროკავშირის სტანდარტები? ევროკავშირის სტანდარტები მაგალითად კვების მრეწველობაში ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობას ქონდეს შესაძლებლობა მაღალი ხარისხის პროდუქცია მიიღოს, რომ ეს არ იყოს ჯანმრთელობისთვის საშიში და ასე შემდეგ. ანუ ერთი შეხედვით მარტივია. ევროკავშირის რეგულაცია გვჭირდება ამისთვის, რომ საქართველოსი უზრუნველყოთ ის, რომ მოსახლეობამ უსაფრთხო პროდუქტი მიიღოს, მაინც და მაინც, ანუ მაინც და მაინც ევროკავშირმა უნდა გთხოვოს ეს, რომ ეს გავაკეთოთ, ეს ხომ ისედაც უნდა გავაკეთოთ. ამიტომ მე ვერაფერს ასე თქვა საგანგაშოს ვერ ვხედავ იმ ნაწილში, რომ ეხა თქვა ქართული მეწარმეებს მოუწევს სტანდარტების გაუმჯობესება. და ეს პირველ რიგში ვისთვის არის კარგი? პირველ რიგში ეს ქართული მომხმარებლებისთვის კარგი. ბუნებრივია ქვეყნის პოზიციონირებისთვის მნიშვნელოვანია და ევროკავშირის შემდგომ ინტეგრაციისათვის, მაგრამ ჩვენთვის თითოეულ ჩვენგანიც არის ეს მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში იქნება საშუალება უფრო მაღალი ხარისხის. აქ ხო მარტო ხარისხზე არ არის ლაპარაკი, აქ არის მთელი რიგი დავშოთ საკანონმდებლო ცვლილებები დაახლოებით. მე თვითონ გადაცემას ვამზადებდი, 350-მდე კანონის დანერგვა მოუწევს ქვეყანას 10 წლის განმავლობაში. აუცილებელი არის 350 კანონი მივიღოთ, ანუ ცალკეულ შემთხვევაში შესაძლებელია ეს იყოს თქვა ჰარმონიზაცია იმ კანონმდებლობის, რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ გარკვეული ცვლილება, გარკვეული მოდიფიცირება თქვა ამ კანონმდებლობაში, მაგრამ რა სირთულეს ხედავთ აქ? ანუ ერთადერთი სირთული აქ არის ის, რომ მოგვიწევს უფრო მეტად ინტენსიური მუშაობა. მათ შორის საქართველოს პარლამენტის როლი განუზომლად დიდია თელს ამ პროცესში,
Da, მე მგონია რომ საქართველოს პარლამენტი ბოლოს და ბოლოს შეძლებს უფრო სიღრმისეული საკანონმდებლო საქმიანობის დაკავებას, ვიდრე თქვა ცალკეულ შემთხვევებში ზოგიერთ კანონთან დაკავშირებით ქონდა ესეთი იუმორისტული შეხედულება. Ეხა ყველაფერი ძალიან ბევრი რამ უფრო სწორად იქნება კანონმდებლობის დამოკიდებული მათ კარგ მუშაობაზე და მე მგონი სწორედ მართებულად აღნიშნავდა პარლამენტის თავმჯდომარე რომ საუბრობდა იმაზე რომ მას ბევრი იურისტები ჭირდება პარლამენტი. აი ახლა დაგჭირდება ძალიან ბევრი იურისტი. ეცით რა, ეხა მე მამყარეში დის კომენტარი მინდა ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. წავიკითხე ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა საქართველოსთვის დამღუპველია, რადგან ეს მხოლოდ იმპორტს ნიშნავს. ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას? Tu ეს მართლაც ასე იყო ნათქვამი, ალბათ ჯობდა რომ კონსტატაციები გაევლო ეკონომისტებთან, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან მილიტანტური შეფასება გამომდინარე იქიდან. ეს საფრთხე მანამ იქნება ძალაში, სანამ ქართული წარმოება არ შეექმნება, ამიტომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა იცოდეს ქვეყანა რას აწერს ხელს და პარაფირების ხელშეკრულებით რას უნდა ველოდოთ და აქვე საუბრობს რომ ჩვენი და უკრაინის შემთხვევა არის განსხვავებული. Და დღეს შეკითხვა რომ ასე დაესვას, დღეს საქართველოში მოხმარება იმპორტზე არ არის თქვათ დამოკიდებული. არის. საქმე იმაშია რომ შესაძლოა უხარისხო იმპორტი თუ კი ასე შევხედავთ, ვიდრე საქართველოსი წარმოება უფრო მეტად განვითარდება, უხარისხო იმპორტს საქართველოსი ხარისხიანი იმპორტი ჩაანაცვლებს. Და ეს ხარისხიანი იმპორტი იქნება ევროკავშირის ბაზრიდან და არა თქვათ გაუკვირდება. მაგრამ ადგილობრივი პროდუქციას რა უყოთ ამ შემთხვევაში? მაგრამ იმპორტის სტრუქტურა არ იცვლება აბსოლუტურად. იმპორტის სტრუქტურა არანაირად არ იცვლება, არ ველოდები მაინც და მაინც და პირიქით ექსპორტის და ველოდები გამომდინარე იქიდან რომ საქართველოს პროდუქცია შევიდეს ევროკავშირის ბაზარზე. საქართველოს ეძლევა შესაძლებლობა აი ამ ხელა ბაზარზე, გრანდიოზულ ბაზარზე შეიძლება ასე თქვა შევიდეს და ამ ბაზარს აქვს მისი მნიშვნელობა ძალიან სერიოზული. კერძოდ ის რომ საქართველოს ქართველ მეწარმეებს ევროკავშირის ეძლევათ შევიდნენ ისეთი ტიპის ბაზარზე, სადაც სყიდველობის უნარიანობა გაცილებით მაღალია, ვიდრე იმ ბაზრებზე, სადაც ჩვენ ძირითადად ასე თუ ისე დომინირებთ. გულისხმობ პოსტსაბჭოთა ქვეყნების ბაზარს, სადაც ჩვენი ექსპორტი ასე თუ ისე გადიოდა. ანუ ეხა ჩვენ გავდივართ მრავალრიცხოვან ბაზართან ერთად სყიდველობის უნარიან ბაზარზე, სადაც მოსახლეობას მეტი შესაძლებლობა აქვს იყიდოს პროდუქცია და ეს ჩვენი მეწარმეების კიდევ უფრო მნიშვნელოვანი სტიმულია. და რაც თავარია, გავდივართ სტაბილურ ბაზარზე, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ვესწრაფოთ, იმიტომ რომ ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენთვის ესეთი ბაზარი, მნიშვნელოვანი ბაზარი იყო რუსეთი. დღესაც არის თქვა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ყველამ კარგად ვიცით და ყველამ კარგად მოვიცოდეთ, რომ რუსეთის ბაზარი არასოდეს არ არის სტაბილური ბაზარი. ეხა გამოხსენდა წლების წინ, როდესაც დაიწყო ამ თავისუფალ ვაჭრობაზე ხელშეკრულებაზე საუბარი, ჟურნალისტების გარკვეული ჯგუფი ვიმყოფებოდით ბრიუსელში და ჰქონდა ევროკომისრებთან შეხვედრა და ერთი ისეთი ფრაზა თქვა ერთ-ერთმა ევროკომისარმა: ევროკავშირს კი არ ჭირდება საქართველოს, საქართველოს ჭირდება ჩვენ და ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ინტეგრაცია მოხდეს თქვენი ქვეყნის ჩვენთან. რაღაც ყურში ცოტა ცუდად მოხდა, მაგრამ რომ დაფიქრდე პრინციპში 1% არ იქნება ჩვენი წილი იმ ბაზარზე, და ნონ ვითალი ნონ რაღაცა. მაგრამ მე მაინც გონია რომ ზოგადად ეხა ეკონომიკური კუთხით საძლო უფრო მეტად ვეთანხმებოდი, მაგრამ პოლიტიკური კუთხით ზუსტად რომ ერთმანეთი გვჭირდება ვთქვა ამ შემთხვევაში. არა, იქ იყო ეკონომიკაზე საუბარი. რაც ეხება ეკონომიკას, ხო, ნაკლებად წარმომიდგენია რომ ხა ევროკავშირის მოსახლეობა ელოდება მოუთმენლად, როდის მიიღებს საქართველოს თავისუფალ ვაჭრობას და როდის შევა ვთქვა ქართული პროდუქცია ბაზარზე. თუმცა მე GSP პლუსით ბუნებრივია უამრავი პროდუქცია შედიოდა, მაგრამ ეს არ იყო ესეთი უფრო ფართო ასორტიმენტი, შეიძლება ასე თქოს, უფრო შეზღუდული იყო. მაინც გარდა მაგისა GSP პლუს მისი გარკვეული შეზღუდვებიც ჰქონდა. მაგრამ თავისუფალი ვაჭრობა აბსოლუტურად გვიხსნის ამ შემთხვევაში ხელფეხს სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში, ბუნებრივია, და მე არ ამგონია რომ ქართულ მეწარმეებს საბოლოო ჯამში ამ სტანდარტების დაკმაყოფილება მოუწევთ. ყოველ შემთხვევაში შიშები იმასთან დაკავშირებით რომ ეხა იმპორტი წალეკავს ქართულ წარმოებას, ეს არის აბსოლუტურად უსაფუძვლო. საიმპორტო სტრუქტურაში არაფერი არ შეიცვლება. ან როგორ უნდა შეიცვალოს ადამიანი რომელიც მოიხმარს პირობითად 100 ლარის იმპორტირებულ პროდუქციას რაღაც ერთი თვის განმავლობაში, ანუ რადგან ასოცირების ხელშეკრულებას მოეწერება, ხელი ამის შემდგომ 200 ლარის პროდუქციას მოიხმარს, ანუ რაოდენობრივად რა იცვლება? უბრალოდ ვერ ვიგებ.
ვთქვათ, რაოდენობრივად რა შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ხარისხობრივად რომ შეიცვლება უკეთესობისკენ. ეს 9-ზე 9-ია, ბუნებრივია და ის რომ ჩვენ მეტი შესაძლებლობა გაგუჩდება, ესეც ბუნებრივია. საბოლოო ჯამში როდემდე უნდა ვიყოთ არასტაბილურ პარტნიორზე დამოკიდებული ვერ ვიგებ, თქვა და როდემდე უნდა ვფიქრობ, რომ ახლა რუსეთს გულისხმობ. ამ რუსეთთან დაკავშირებით ჩვენ უკვე გადაცემის მეორე ნაწილს შევისაუბრებთ, ანუ როგორ აღიქვამს ამ ყველაფერს რუსეთი ეკონომიკური კუთხით, რა თქმა უნდა, რამდენიმე წუთში დავრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. ეკონომიკსი რადიო იმედის ეთერში. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენი გადაცემის სტუმარია ეკონომიკის ექსპერტი გიორგი აბაშიშვილი და ჩვენ საუბრობთ ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. სულ ცოტა ხნის წინ პარაფირება დასრულდა და ახლა უკვე შემდგომი ეტაპი იწყება, შეიძლება ითქვას საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვეყნის ხელისუფლებისთვის და აქცენტებს ვაკეთებთ ეკონომიკურ მხარეზე. აქვე გვეტყოთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს 2912-1188-2912-1199 დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა პირდაპირ ეთერში. გიორგი, ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში შევეხეთ რამდენიმე ეკონომიკურ ასპექტს, იქ კანონმდებლობის ჰარმონიზაცია და ასე შემდეგ. საინტერესოა, რა მოლოდინები შეიძლება ჰქონდეს რუსეთის მხრიდან, ანუ როგორ იქნება მათი რეაქცია, თუ გავითვალისწინებთ უკრაინის მაგალითს? ზოგადად ამ კუთხით ურთულესი წელი ექნება საქართველოს, ამას მე მგონი ყველა აღნიშნავს, ზოგადად ხელისუფლების მხრიდან ექსპერტები თუ ოპოზიციის წარმომადგენლები ამაზე მე მგონი ყველა თანხდება, როგორც პოლიტიკურად, ისე ეკონომიკური კუთხით, მაგრამ რა შეიძლება, რა რისკები შეიძლება იყოს თქვათ ეკონომიკის კუთხით. როდესაც ჩვენ საუბრობთ რუსულ ბაზარზე ქართული პროდუქციის დაბრუნებაზე, რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი თემა. რა თქმა უნდა, საქართველო მე დარწმუნებული ვარ და ეს არის გაჟღერებული ხელისუფლების მხრიდანაც, პრეზიდენტის თუ პრემიერის განცხადებებში, დარწმუნებული ვარ, საქართველო მზად არის რუსეთთან მაქსიმალურად ლიბერალური სავაჭრო პირობებით განახორციელოს, თქვათ, ვაჭრობა. ჩვენ არათუ არ ვართ წინააღმდეგ, არამედ ძალიან გახსნილები ვართ რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობის კუთხით, მაგრამ როგორც წესი, რუსეთი ხშირად არის ხოლმე პოლიტიკურად მოტივირებული და არა თქვათ ეკონომიკური ასპექტებით ახდენს მაინც და მაინც მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობას. შესაბამისად, ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ რუსეთი დაიწყებს აქტიურ ქმედებებს. აი, ქმედებს რა მიღწეულ შეთანხმებებს გააუქმებს? შესაძლოა მიღწეული შეთანხმებების მაინც და მაინც გაუქმებაზე არიყოს თქვა საუბარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან მარტივი რამ შეუძლია გააკეთოს რუსეთს, რაც არაერთხელ გაუკეთებია და ასე თქვა და გატესტილი აქვს ეს ყველაფერი, ეს არის იგივე ქართული პროდუქციის შეზღუდვა რუსულ ბაზარზე. ის პროდუქციის, რომელიც ეს არის დაბრუნდა რუსულ ბაზარზე, გულისხმობთ. და მოტივაცია ალბათ ისევ ხარისხი იქნება. ბუნებრივია, იმიტომ რომ როგორც წესი რუსული მხრიდან ესეთი არასატარიფო ბარიერი, ასე ვთქვათ, ხშირად გამოიყენება სწორედ სანიტარული ნორმები. ბუნებრივია, ხა ალბათ ბევრისთვის გასაკვირი იქნება, რომ როგორ შეიძლება პროდუქცია ევროკავშირის სტანდარტები დააკმაყოფილოს და რუსული ბაზრის სტანდარტები ვერა, მაგრამ ნუ რუსეთს როგორც წესი ასეთ ტიპის არგუმენტები მაინც და მაინც არაღელვებს. თუმცა ამავე დროს მე ველოდები მეტ ყურადღებას ევროკავშირის მხრიდან, თქვათ, როგორც კი რუსეთი მსგავს ტიპის ნაბიჯებს გადადგავს. კონკრეტულად მაგალითად უფრო მეტად გახსნას შესაძლოა ხელშეკრულების ხელმომწერამდეც კი ევროკავშირის ბაზრის ცალკეულ პროდუქტთან მიმართებაში, ანუ იქ სადაც რუსეთმა შეიძლება საქართველოს ემბარგო გამოუცხადოს. ხო, მაგრამ ხო ესეც გახსნილია, იმიტომ რომ ჩვენ დავშოთ იგივე GSP პლუსი ხო დღესაც მოქმედებს. ბუნებრივია, მაგრამ GSP პლუსი არ იძლევა ბოლომდე ლიანად თავისუფალ ვაჭრობის საშუალებას. ა, გულისხმობ ყოველგვარი ბარიერების მოხსნას. ყოველგვარი ბარიერების გარეშე მე დარწმუნებული ვარ, რომ ევროკავშირი რომელიმე ქვეყანასთან ქონია ასეთი მოლდოვის შემთხვევაში, თქვათ, იყო, რომ მოლდოვის საკვებ პროდუქტებს თქვათ მან გაუხსნა სტრაფად. ანუ პრეცედენტი არსებობს. ბაზარი კი ასეთი პრეცედენტი არსებობს და ეს პრეცედენტი მაიმედებს ამ კუთხით. მე არ ველოდები, რომ ეს ყველაფერი მოხდეს სოჭის ოლიმპიადამდე. გამომდინარე იქიდან, რომ სოჭის ოლიმპიადის ჩატარება ხა რუსეთისთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ სწორედ მარტიდან სექტემბრამდე პერიოდში მოუწევს თავარი გაძლება, შეიძლება იყოს საქართველოს ხელმოწერამდე. მე მგონი, თუმცა რუსეთი არც მე არ გაჩერდება, ბუნებრივია ეს ხელმოწერა არანშავს, რომ თქვათ იმუნიტეტი მივიღეთ რუსეთთან რაიმე კუთხით. უბრალოდ აქ არის თავარი დეტალი რა. თავარი ყურადღება ეხა მარტო ქართულ ბიზნესმენებს. აქ სახელმწიფო ვერაფერს ვერ იძლევს განსაკუთრებულ. სახელმწიფო შეიძლება ამაზე ისაუბროს,
ფორუმებზე ასე შემდეგ მაგალითონის ტრიბუნები გამოიყენოს, მაგრამ თავარ დაფიქრება მართებთ ახლა მეწარმეებს, რომ მათ არ მიიღონ ამით მნიშვნელოვანი ზარალი. ანუ 100% ახლა ქართული მეწარმეების გადართვა რუსულ ბაზარზე, ეს იქნება ყველაზე შეცდომა, რაც კი შეიძლება მათ ჩაიდინონ და დაუშვან. იმიტომ რომ ამ ხელა რისკის ქონე ბაზარზე. მე საერთოდ გონია რომ და მე რომ მეწარმე ვიყო, საერთოდ გავაკეთებდი აქცენტს ამ ეტაპისთვის. რუსულ ბაზარზე ვიდრე. ხო, მაგრამ ადაპტირება ხომ მოხდა ამ ემბარგოს პერიოდში, დავშვათ უცხო ბაზრებზე და ამობინე იმას, რომ ჩვენ ამ ბაზრებს ისე ანუ არ ვეშვებით და ეს ძალიან კარგია და ჯობია რომ ძალისხმევა ამ კუთხით გააგრძელონ, ვიდრე ეხა რუსულ ბაზარზე ეძიონ თქვათ ამ წუთისთვის დამატებით პროდუქციის გასაღების დამატებით საშუალებები და ბევრი მეწარმე, ნუ თუ ბევრი არა, ყოველ შემთხვევაში რამოდენიმე მათ შორის სრული მეწარმე ეხა აქტიურად ცდილობს რუსულ ბაზარზე გასვლას. მაგრამ ესე რომ დავსვათ კითხვა, რატომ არის მიმზიდველი? აი რატომ არის დავშოთ ევროპულთან შედარებით რუსული ბაზარი მიმზიდველი? აი ესეც ხო არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, რატომ? რაც არ უნდა სანიტარულ ნორმებზე ისაუბროს რუსეთმა ერთი რაც შეგვიძლია ვთქვა, არის ის რომ პროდუქციის ხარისხი რომელიც რუსულ ბაზარზე გადის და რომელიც რუსი მომხმარებლებისთვის არის მისაღები, გაცილებით ჩამოვარდება ევროკავშირის სტანდარტებს, ევროკავშირის რეალურ სტანდარტებს და ბუნებრივია რუსული ბაზარი ეს ის შემთხვევაა, რომ ქართული მეწარმეების ზედმეტი გადაიარაღება და ხარისხის განსაკუთრებული გაუმჯობესება არ ჭირდებათ. ეს სიტუაცია აქ მარტივია. ეს რუსეთის მხრიდან სანიტარული ნორმები რეალურად მხოლოდ შეფუთვაა და არა თქვათ ისეთი სიღრმისეული ანალიზი, თქვათ პროდუქციის ხარისხს. აქ არის ტერიტორიული მხარე არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მინიმუმ პროდუქციის გადაადგილება შესაძლებელია ავტოტრანსპორტით. საავტომობილო ტრანსპორტით. საავტომობილო ტრანსპორტის თემა არის პრობლემა, რომელიც ახლა ჩვენ რეალურად გვაქვს, ხომ, ევროკავშირთან. ეს უნდა მოხდეს ხოლმე მესამე ქვეყნის გავლით, აფხაზეთის მხარე გამორიცხულია, ბუნებრივია და უკრაინიდან ჩვენ ესე ვერ დაუკავშირდებით. თურქეთის შემთხვევაში კიდე სხვა საშუალებებია გამოსაყენებელი, მაგრამ აი სწორედ ამ პერიოდში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სარკინიგზო ტრანსპორტს. და განსაკუთრებული მნიშვნელობა კიდევ ენიჭება ყარსის კინიგზას. რომელიც მომავალ წელს უნდა დასრულდეს წესი. ეხლა რომელიც საქართველოს დააკავშირებს ევროპასთან და ძალიან დიდი როლის შესრულება შეუძლია ქართული პროდუქციის გადაზიდვასთან დაკავშირებით. თუმცა მე ამავე დროს არ ამგონია რომ თქვათ ჩვენ სატრანსპორტო პრობლემა შეგვექნება, ეს ყველაზე ნაკლები პრობლემა რომელიც შეიძლება ქართულ მეწარმეებს შეექმნას, იმიტომ რომ მათ შორის საზღვაო ტრანსპორტი ამ კუთხით საქართველოს ამ კუთხით არის თქვათ ევროკავშირის მეზობელი, შეიძლება ასე ითქვას რუმინეთს და ბულგარეთს, ხომ, თუ თქვათ ზღვას ავიღებ ზოგად, ნუ ეს ხმა მაგალითად თქო მე მეზობელი, მაგრამ ნუ ესეა გეოგრაფიულად. კი, გეოგრაფიულად საზღვაო კუთხით ეს ნამდვილად ესეა და ასე რომ ამ კუთხითაც მე მგონია რომ დიდი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ საქართველოსთან პროდუქცია გადის, უბრალოდ ეს გზები კიდევ უფრო დაიხოცება, ეს გზები კიდევ უფრო გაიაფდება და კიდევ ერთი როცა საუბარია მაგ რიგით მომხმარებელმა რა შეიძლება თქვა ამით მიიღოს, სულ ლაპარაკობთ ბიზნესმენების ინტერესებზე, სულ ლაპარაკობთ სახელმწიფო ინტერესებზე, რა რიგით მომხმარებელმა. პირველი ის რომ როგორც უკვე თავში ვთქვი რომ ეს არის გასაგებად გაუმჯობესებული პროდუქციის ხარისხი, თუმცაღა არის სიდიდით დიახ აი მაგას ვამოდი, არის გაძვირების რისკი ამ კუთხით, გამონერი იქნება რომ ხარისხი რომ გაუმჯობესდება ამას გადაიარაღება ჭირდება, გადაიარაღებას ხარჯი ჭირდება, ხარჯის ვითარებულებაზე აისახება, ბუნებრივია გაძვირება არის. თუმცა ხო არის ისეთ შემთხვევაში რომ ევროპაში რაღაც პროდუქცია გაცილე იაფია ვიდრე დავშოთ იგივე პროდუქცია საქართველოს შემოტანილი და ამიტომ მე ველოდები კონკურენციის უფრო მაღალ მაჩვენებელს, ზოგადად საქართველოსში და ამ კუთხით მთლიანობაში მე არ მაქვს იმის მოლოდინი რომ სამომხმარებლო კალათაში მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდება განსაკუთრებით გაძვირების კუთხით, მაგრამ სხვა ბევრი შესაძლებლობა უჩნდება მომხმარებელს. ანუ იმის თქმა გინდა რომ ადგილობრივი პროდუქცია გაუწევს კონკურენციას იმპორტირებულს? მე მგონია რომ იმპორტირებულს გაუწევს, თქვათ ამას ალბათ აქ სხვა რეგულაციები დაჭირდება თავად ხელშესაწყობად. ჩვენ შიგნით განსაკუთრებულ რეგულაციებს ვერ შემოვიდებთ. განსაკუთრებულს არ, მაგრამ თუნდაც ის ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა. ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, რომელიც ასამბლეაში მე მგონი რომ საქართველოს უდეს პოტენციალი აქვს, იგივე ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის ამოქმედების შემდგომ, ხო, მათ შორის მცირე ბიზნესის წილი არის ამ ქვეყანაში გასასწრები ფაქტია. მცირე ბიზნესის წილი რომ გაიძლევ ხა არის 20% ნაკლები. მთლიანი შედაპროდუქტია ევროკავშირში არის 60%, ხო? ძალიან დიდი შანსი აქვს მცირე ბიზნესს ზრდის. იმ კუთხით რომ წილის ზრდის, თქვათ, მთლიანი შედაპროდუქტი. ძირა ბიზნესის წილი რომ გაიზრდება, ეს ბუნებრივია უფრო კონკურენტულ გარემოზე მეტყოლებს, ეს უფრო ბაზარზე მეტი მოთამაშის გამოჩენაზე მეტყოლებს, უფრო ისეთი მოქნილი მოთამაშეების გამოჩენაზე მეტყოლებს. ამავდროულად მე ველოდები მაგალითად კრედიტის გაიაფებას. მე ველოდები მაგალითად იგივე ევროპაში გადაადგილების
გაიაფებას. რაც ასევე რიგით მოხარობებს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვათ რომ ევროკავშირში გადაადგილეს უფრო იაფი სატრანსპორტო საშუალებები. კრედიტის გაიაფებასთან დაკავშირებით ცოტა დრო გრჩება და აუცილებლად მინდა გკითხოთ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება ლარის კურსთან დაკავშირებით და თქვა რომ ეს რა ჩვეულებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ მერყეობს ლარი, მერე რა ეს არის სეზონური ფაქტორი და ასე შემდეგ. ბოლო დღეებში განსაკუთრებით დრო დათვალეს 10 პუნქტით არის ლარი გაუფასო. 21 საათის წინ შეხვდით საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. ძალიან საინტერესოა, ბოთ რა და ამაზე დეტალურად არ გვისაუბრე, მაგრამ იქ ვიყავი რომ სამ კომენტარს აკეთებდა. ეთანხმები თუ არა? მე ნაწილობრივ ეთანხმები ამას, რომ ეს არის გარკვეულ სეზონური ფაქტორები, რომელიც შესაძლოა გავლენას ახდენს. მე უბრალოდ მიჩნდება კითხვა, რატომ თქვა ეხლა და არა თქვა წინა წელს ან იმის წინა წელს მოხდა თქვა ასეთ ტიპის ხევები და მე ეროვნული ბანკის ხრიდან თუ კითხე, თუ დაუსვით ეს კითხვა. ამ თემაზე კონკრეტულად საუბარი მაინცდამაინც არ ქონია. მაგრამ ნუ ნახე ჟურნალისტებს რაც უპასუხა, წავიკითხე იგივე შემდგომ ეს. ეს ყველაფერი და მე ნაწილობრივ ვეთანხმები თქვათ იმ ნაწილში, რომ ეს თქვათ სეზონურობასთან არის დაკავშირებული, ხა მართლაც ასეა. ხომ გამონდარა იქიდან რომ ახალი წელი მოდის. ტურისტების თემა, ტურისტული პერიოდი თქვათ არ არის, ეხა საქართველოში არ შემოდის იგივე უცხოური ვალუტა, რომელიც. რატო ზამთრის სეზონი იწყება ეხა? თუმცა ჯერ არ დაწყებულა. და ამიტომ არის რომ სეზონურია, ხომ? აი ზამთრის სეზონი რომ დაიწყება. ზამთრის სეზონი უსახატლოდ ხდება, გამონდარა იქიდან რომ ხარჯვის მაჩვენებელი იზრდება, ხომ? ეხა თითოული ოჯახი ძალიან მარტივი რაღაცა, თითოული ოჯახი ხარჯავს იმაზე მეც, ვიდრე სტანდარტულად ხარჯავდა. ხომ ეს ფაქტია და მიმოქცევაში უფრო მეტი ლარია, ვიდრე თქვათ ეს სტანდარტულად ხდებოდა, ხომ? ანუ უფრო მოთხოვნა. თუმცა უფრო მეტი პროდუქცია შემოდის, იმპორტის გაზრდილია. ბუნებრივია, იმპორტი გაზრდილია, ეს ასეც ხდება, მაგრამ განსაკუთრებით ამ პერიოდისათვის ეს მიმოქცევა ხდება ხოლმე საქართველოში. და ეთანხმები და სასაკე შეგვიძლია ჩამოთვალოთ უამრავი რამ ხდება. თქვენი კოლეგების მოსაზრებას, გარდა რამდენიმე კოლეგის მოსაზრებას, რომ ეს ბიუჯეტის შესავსებად გეხდება? აბსოლუტურად გამოვირთხო ბიუჯეტის ფაქტორს. გამონდა იქიდან რომ ეს არ არის ისეთი ტიპის რყევა, რომ ამან იმხელა ფისკალური ეფექტი მისცეს ბიუჯეტს, რომ უღირდეს ამაზე წასვლა. თუმცა არც მცირე არ არის 2 ანუ მეტა. დიდი ფულის მასა მოძრაობს. აი ხო, ფულის მასის მაჩვენებელს გააჩნია, ბუნებრივია, მაგრამ აი ეს შეგვიძლია შევაფასოთ ფაქტებით. ჯერ ამის ფაქტი არ არსებობს. დეფლაციას ხო არ უკავშირდება, რომ ამით მოხდეს და უშოთ. გარკვეულად შესაძლოა საბოლოო ჯამში ეს ასეც ხდებოდეს. საქართველოს მიზნობრივი ინფლაცია არის 6% და ფაქტობრივი დეფლაცია ბუნებრივი ქვეყანაში და ეხა ის რომ გარკვეული ინფლაციური მაჩვენებელი იყოს, მე ამაში პრობლემას ვერაფერს ვერ ხედავ. თუ ჩვენ აპარაკოთ ექსპორტის ხელშეწყობაზე, ექსპორტის ხელშეწყობა გარკვეულწილად ძილად ინფლაციასაც უკავშირდება, შეიძლება ასე იყოს. მაგრამ ერთი რამეა, მე რაც ასე ვთქვათ და შედარებით პრეტენზია მაქვს ვთქვათ ეროვნულ ბანკთან არის, რომ ჩემი აზრით ეროვნული ბანკი გამონდარა იქიდან რომ მოსახლეობა დიდი ხნის განმავლობაში მიჩვეული იყო სტაბილურობას, ჩემი აზრით ეროვნული ბანკი უფრო მეტად უნდა ამშვიდებდეს, შეიძლება ასე ვთქვათ, მოსახლეობას, იმიტომ რომ არ შეიქმნას ინფლაციური მოლოდინი. ინფლაციური მოლოდინი არ ნიშნავს ინფლაციას, მაგრამ ინფლაციური მოლოდინი არის მაპროვოცირებელი შედად ინფლაციის, ანუ არაფრისგან შედად იქნება. თორემ ორშაბათს აპირებენ გარკვეული სტატისტიკის გამოქვეყნებას. ორშაბათს იქნება სტატისტიკა, დიახ, ორშაბათს იქნება სტატისტიკა ინფლაციასთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ ის უფრო კარგი და კვალიფიციური ანალიზის საშუალებას მოგცეს ვიდრე ზედაპირულად. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრათ, სამწუხაროდ დრო აღარ დაგვჭა, თორემ არის კითხვები, მაგრამ რაც თავარია, მე აქვე კიდევ ერთხელ გეტყვით, ზუსტად 1 საათის წინ დასრულდა ვილნიუსში ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება, ეხლა უკვე საქართველოს წინ დიდი და გრძელი გზაა გასასვლელი, იმედია ყველაფერი წარმატებით დასრულდება. მე აქვე გეტყვით, რომ მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დავბრუნდები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი ეკონომიკის ექსპერტი გიორგი აბაშიშვილი იყო. ეკონომიკსი, რადიო იმედის ეთერში.